ამიტომში მეგობრებო, მინდა გესაუბროთ ექსპონენტურ ზრდაზე და იგივე პრინციპზე დაყრდნობით ჩვენ განვიხილოთ კლებაც. წარმოვიდგინოთ ესეთი სიტუაცია, დავუშვათ მოცემული მაქვს x-ის და y-ის დამოკიდებულება, როდესაც x უდრის 0-ს, y უდრის 3-ს. ეს იყოს ჩვენი ამოსავალი წერტილი, ეს იყოს ჩვენი ფუნდამენტური დამოკიდებულება და ამის შემდეგ, როდესაც მე x გავზრდი 1 ერთეულით, y დავუშვათ იზრდება 2-ჯერ. ანუ როდესაც x უდრის 1, ამ შემთხვევაში y უდრის 6. და ყოველთვის პრინციპი არის იგივე. ანუ ახლა ჩემს 1-ს რომ კიდევ 1 ერთეულით გავზრდი, 6-იანი გაიზრდება კიდევ 2-ჯერ. ანუ ყოველი x-ის 1 ერთეულით ზრდა მომაძლოს მისის შესაბამისი y-ის 2-ჯერ გაზრდას. ამაში საკმე. შემიძლია ეს ყველაფერი გავავრცელო მინუს x-ებზეც, ანუ უარყოფითისკენ წავიდე, აი დავუშვათ, მოცემული მაქვს x რომელიც უდრის მინუს 1-ს. ანუ პირიქით, მე ხა შევამცირე 1 ერთეულით, ამ შემთხვევაში 3-იც შემცირდება 2-ჯერ და მექნება 3 მეორედი. რადგან აი დავუშვათ მინუს 1-დან მე რომ მოვიდე 0-მდე, ანუ ის გავზარდი 1 ერთეულით, 3 მეორედიც უნდა გავზარდო 2-ჯერ და ანუ პრინციპი გასაგებია. მაგრამ ამ ყველაფერზე დაყრდნობით მოდი ჩვენ ავაგოთ მისი შესაბამისი, მისი გამომსახველი გრაფიკი. ეს არის x-ი. რა მოცემული მაქვს y-ი. და შემიძლია დავიტანო ეს ჩემი მონაცემები. აი დავუშვათ. აქ მაქვს -1, მაქვს 1, 2 და ნუ y-ზე დავუშვათ სადღაც აი იქ იყოს 3. მიახლოებით, იმიტომ რომ ფორმა გავიგოთ როგორია, შეიძლება ის იყოს მრუწირული, შეიძლება იყოს წრფივი, მე სწორედ აი ამ პრინციპზე მინდა რომ ვისაუბროთ. ესე იგი, აქ იყოს 6 და სადღაც ნუ შორს იყოს 12. აი აქ. ეხლა მოდი ეს წერტილები დავიტანოთ. როცა x უდრის -1-ს, ამ შემთხვევაში y არის 3 მეორედის ტოლი. ხოლო როდესაც x არის 0, ამ შემთხვევაში y ხდება 3-ის ტოლი. როცა x არის 1, y უდრის 6. და როდესაც x არის 2, y უდრის 12. როგორც ხედავთ, ეს არ არის წრფივი და ეს არის მრუწირული, მაგრამ მოდი გავატაროთ მასზე რაიმე ხაზი, აი ესე რომ ყველა წერტილი გავიარო მე. წამოვედი, ესე გადავკვეთე ჩემი y-ი და შემდგომში წავედი უსასრულოდ, მინუს უსასრულობაში და უსასრულოდ ვახლოვდები ჩემს ასიმპტოტის ღერძს, რომელიც არის ამ შემთხვევაში x ღერძი. როგორც ხედავთ, აი ამ დამოკიდებულებას აქვს შემდეგნაირი სახე. მაგრამ მოდი ახლა აი ამ ჩემს წირს დავარქოთ რაღაც სახელი და გამოსახოთ ის, ანუ მისი გამომსახველი ფორმულა შევიმუშავოთ. მე შემოგთავაზებთ ესეთ ვარიანტს და გეტყვით, რომ y უდრის 2, უბრალოდ 3, უკაცრავად. ამ სამზე მოგვს საუბარი, 3 გამრავლებული 2 ხარისხად x-ზე. მე შეგიძლია თქვენი ვარიანტი შევთავაზოთ ამ ფუნქციის გამოსახვის, შეგიძლია კლასში განეხილოთ ეს ყველაფერი, იდაოთ, იდებოდოთ, მაგრამ მე პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე მიიღებ და განმარტო ამ ყველაფერს, რატომ მოიქეცია ეს. ნუ პირველ რიგში, მინდა დავიწყო ჩემი ფუნდამენტური დამოკიდებულებით, ანუ საიდანაც ჩვენ დავიწყეთ საუბარი, როდესაც x უდრის 0-ს, ამ შემთხვევაში y უდრის 3-ს. ეს არის ჩემი ამოსავალი წერტილი, სწორედ ამიტომ დავსვი მე კოეფიციენტად 3 და არა დავუშვათ 3-მეორედი ან 6 ან 12 და ასე შემდეგ. მაგრამ რა ხდება 2-ის x ხარისხში? ესე იგი მე ვიცი რომ y ყოველთვის ან მრავლდება 2-ზე ან იყოფა 2-ზე. თუმცა 2 ეს არის ჩემი გამოსადეგარი კოეფიციენტი, ან ზრდის, ან კლების შემთხვევაში. აი წარმოვიდგინოთ ესეთი რამ. როდესაც x უდრის 1-ს, ამ შემთხვევაში 3 უბრალოდ გამრავლდა 2-ზე, ხო? ანუ გაიზარდა 2-ჯერ. ეს მართალიც არის, როცა x 1-ია, მექნება y 6. იმიტომ რომ bg x-ისა იყო 1, შესაბამისად მისი ხარისხიც იქნება 1. მაგრამ როდესაც x უდრის 2-ს, ამ შემთხვევაში 0-დან მეორამდე მივედი 2 bg, ანუ 1 bg და 2 bg. შესაბამისად y-მას 2 bg უნდა გაიაროს. ამიტომ 2 მექნება კვადრატში. ესე იგი, გამრავლე 2-ზე და შემდგომში კიდევ ერთხელ გამრავლე 2-ზე. შესაბამისად 3 გამრავლდება 2-ის კვადრატზე, ანუ ჯერ გამრავლდება 2-ზე, რომ 1 bg გაიაროს და შემდგომში კიდევ მეორე 2-ზე გამრავლდება და მექნება მართლაც რომ 12, როგორც ხედავთ. იგივე პრინციპით აი დავუშვათ, მოცემული მქონდეს 3, 6-იანი, უბრალოდ 12, მოდი 12-ზე გავჩერდეთ, 12-ის გამრავლდება 2-ზე და მექნება 24. მაგრამ რა ხდება აქ? ესე იგი, მე მაქვს ფუნდამენტი აი ეს 0, 3 და როცა x უდრის 3-ს, ჩემი 3-იანი, აი დავუშვათ x-მა გაიარა 3 bg უკვე.
Y-Y-მას უნდა გაიაროს სამი ბიჭი, ანუ ორზე უნდა გამოვიდეს ერთხელ, შემდეგ მეორეჯერ და მესამეჯერ. შესაბამისად, მექნება 3 გამრავლებული 2-ის კუბზე, რადგან მეც 3 ბიჭი უნდა გავატარო Y-ს, ისევე როგორც X. და ეს მაძლოს მართლაც რომ 24-ს. შესაბამისად, აი ეს ფუნქცია შეესაბამება ჩემს აი ამ გრაფიკს, რომელიც ავაგე. და შეიძლება თვითონ ამის დახასიათებას ის არის მზარდი, იმიტომ რომ x-ის ზრდასთან ერთად მე როგორც ხედავ, y-ი ყოველთვის იზრდება. მე x როცა ვზრდი, y-ი გაიზრდება, ხოლო x როცა ვამცირებ უსასრულოდ, y-ის მნიშვნელობაც უკვე უსასრულოდ მიისწრაფის ნულისკენ და უსასრულოდ უახლოვდება x, რომელიც გახლავთ მისი ასიმპტოტის ღერძი. შესაბამისად, ეს არის ექსპონენტური ზრდა. მოდი ამას დავაწერ. საუბარია ექსპონენტურ ზრდაზე. და ეს ყველაფერი მართლაც ლოგიკურია, იმიტომ რომ როცა მე გავზრდი, x-ის გაიზრდება. მაგრამ რა ხდება შემცირების შემთხვევაში? ანუ ესეთი ვარიანტი შეიძლება არსებობდეს, რომ მე x-ები ვზარდო უსასრულოდ, მაგრამ პირიქით, ანუ 100% შებრუნებული შედეგი მივიღო და y-ი პირიქით შემცირდეს. რა ხდება? ანუ როგორი ვარიანტი შეიძლება დავასახელო? შეიძლება დამოკიდებულად ციფიქროთ მსგავს რამეზე, ანუ ამ შემთხვევაში მე ავაგე ესეთი გრაფიკი, რომ y-ი უდრის 3-ჯერ 2 ხარისხად x და ის არის მზარდი, მაგრამ თქვენ შეიძლება თან კოეფიციენტი შეცვალოთ, ან ასე ვთქვათ, ხარისხის ძირი შეცვალოთ და მისი მაჩვენებელი დაგდოთ იგივე. საუბარია იმაზე, რომ მე მაგალითად მოვიყვან ესეთ რამეს. აი დავუშვათ y-ი უდრიდეს არა 2 ხარისხად x-ი მქონდეს ნამრავლში, არამედ მქონდეს 1/2 ხარისხად x-ი. და ეს ყველაფერი მოდი ისევ და ისევ გავამრავლოთ 3-ზე. ანუ მე კოეფიციენტს არ შევცვლი, მაგრამ შევცვლი აი ამ ნამრავლს. და მექნება 1/2 დავუშვათ 2-ის ნაცვლად. რა სხვაობა ამაში, რომ 2 არის 1-ზე მეტი, მაგრამ 1/2 მოქცეულია 0-დან 1-მდე შუალედში. შესაბამისად, ამ დროს რა ხდება? ესე იგი, x-ი, y-ი პრინციპი იგივეა, ესე იგი მე ჩემს ფუნდამენტურ დამოკიდებულებას 0-სა და 3-ს შორის დავტოვებ იგივეს. მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც უკვე 0 გაიზარდება 1 ერთეულით, 3 გამეზარდება არა 2-ჯერ, არამედ 1/2-ჯერ. ხედავთ რა ხდება? ანუ ამ შემთხვევაში პირიქით მე მივიღე 3/2, როდესაც x-ი გავზარდე, მე y-ი სამწუხაროდ ვერ გავზარდე. და შევამცირე, რადგან ამ შემთხვევაში ნამრავლი უკვე მაქვს 1/2. ეს არის მოქცეული 0-დან 1-მდე. უბრალოდ, ესე იგი, ჩემი რაღაცა, მოდი ამას უწოდებ A-ს, ეს არის მოქცეული 0-დან 1-მდე შუალედში, ხოლო ამ შემთხვევაში ჩემი A, რომელიც არის უკვე 2, იყო მეტი 1-ზე. ამ შემთხვევაში მზარდი იყო ჩემი ფუნქცია, თუმცა აქ მივიღე უარყოფითი შედეგი, ანუ პირიქით 100% შებრუნებული შედეგი მივიღე. დავუშვათ, x-ი იქნება 2-ის ტოლი. კიდევ 1 ბიჯით წავედი წინ. აკაც 3/2 უკვე კიდევ 1/2 უნდა გამრავლდეს და მექნება 3/4 და ნელ-ნელა ის იკლებს უსასრულოდ, მაგრამ არ ხდება, როდესაც მე მინუსებში მივდივარ. აი დავუშვათ, შევამცირე ეს მინუს 1-ით. ამ შემთხვევაში ის გაიყოფა 1/2-ზე და მექნება უკვე 6. ანუ მისმა შემცირებამ, x-ის შემცირებამ პირიქით მომცა უკვე y-ის გაზრდის შედეგი. ანუ ყველაფერი არის 100% ინვერსირებული, 100% შეტრიალებული. ვიდრე აი ამ პირველ შემთხვევაში. მაგრამ მოდი მისი გრაფიკიც ავაგოთ, ოღონდ ავაგოთ ამავე საკოორდინატო სიბრტყეზე, რომ დავინახოთ დამოკიდებულება მათ შორის. ესე იგი, მაქვს მოცემული x-ი მინუს 1, y-ი არის ამ დროს 6. სადღაც აი აქ. შემდგომში მოცემული მაქვს x-ი 0-ის ტოლია და y-ი არის 3-ის ტოლია, ეს წერტილი დატანილი მაქვს. მოცემული მაქვს x-ი არის 1-ის ტოლი და ის არის 3/2. x-ი არის 1-ის ტოლი, y-ი არის 3/2, აი სადღაც აქ მაქვს. და 2-ის შემთხვევაში მივიღეს 3/4 უკვე აი აქ სადღაც. ესე იგი, შემიძლია გავატარო უკვე მასზე რაღაცა გრაფიკი. და როგორც ხედავთ, ისინი არიან არეკლილები. ესეთი აზრი დაგებადებოთ, ალბათ ეს საკმაოდ სწორი და საფუძვლიანი აზრი იქნება, მაგრამ საუბარია პირიქით უკვე არა ექსპონენტურ ზრდაზე, არამედ შემცირებაზე, იმიტომ რომ x-ების გაზრდით მე ვერ მივახცე იგივე შედეგს, რაც რომელსაც მივახცე პირველ შემთხვევაში. რადგან ამ შემთხვევაში ჩემი a იყო დავუშვათ მეტი 1-ზე, შესაბამისად მქონდა პირდაპირ პროპორციული დამოკიდებულება x-ის ზრდასთან ერთად y-საც ზრდიდი. თუმცა მივიღე უკუ პროპორციული დამოკიდებულება, როდესაც a-ს, ასე ვთქვათ, საზღვრები შევცვალე 0-დან 1-მდე. შესაბამისად, როცა x-ს ზრდი, უკვე y-ებიც ცირდება უსასრულოდ მიისწრაფის 0-ისკენ.
და უსასრულოდ უახლოვდება x ღერძს, რომელიც არის მისი ასევე ასიმპტოტი. ანუ ის საერთო აქვს, რომ ასიმპტოტის ღერძები რჩება იგივე, ანუ ორივე უსასრულოდ უახლოვდება ნულს, მაგრამ სხვადასხვა მიმართულებით. ის პლუს უსასრულობისკენ, რომელიც ახლა განვიხილეთ, როდესაც a იყო მოთავსებული 0-დან 1-მდე შუალედში, თუმცა ამ შემთხვევაში მე განვიხილე პირიქით, როდესაც a იყო მეტი 1-ზე. შემიძლია ეს ყველაფერი განვაზოგადო, მეგობრებო, და დავაწერო როგორც y უდრის დიდი a გამრავლებული პატარა a-ზე ხარისხად x. როდესაც ჩემი პატარა a მეტია 1-ზე, ამ შემთხვევაში საუბარი არის ექსპონენტურ ზრდაზე. ხოლო როდესაც a არის მოთავსებული 0-დან 1-მდე შუალედში, პირიქით საუბარია ექსპონენტურ შემცირებაზე. ეს ყველაფერი გამოგვადგება ფუნქციებში, როდესაც განვიხილავთ ფუნქციებს, როცა განვიხილავთ მაჩვენებლიან ფუნქციებს, პრინციპი არის ზუსტად იგივე, უბრალოდ საუბარი გვექნება სხვადასხვა კოეფიციენტებზე და სხვადასხვა ნამრავლებზე, შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში.